Ιουλίδεκα, ο Στράγα, τσαούσιλε, βελί, σακού, μακό, τα ορίτσου, τι τύχνε, ψέμα, βίδε. Γκίσμεν, γκίσμεν, μα. Ο Κατσάβα, τι θέλει, ο Κατσάβα, τι είναι, σουβράω, τι. Ναι, βαρε, μα τα ρεμπούλια, τα μένω, ο Σάμ δεν είναι, ρωτά, ο Τα έτσι. Α, ο Μπρότα, άρχισε, τη λέω, δεν ρωτήσε, με σα τεχνολή, άρμε, τι κλα. Τα ώρα και τα πάμπτυσε, τα γάν. Ουπρότα, άρχισε, τα κμε, τι τρίσι, τ Ne meçhene be skala feja tik andguladem tva zogada spiro axtan dakavshirebit zalyan qurit motsreulambebat ra khoda art imit ar var sheurat qopili ro aketi chet kontekstebshi maxsena mandra mamartva amaze ara zlaparaki ubraut qolaze meti sheurat qopa imit momadga da imaze galnervildi rom adamiani itqueba ubraut ra adamiani ari gaizvera მას უნდა და რომ გმირი გამოჩენილიყო რა და შესაბამისი მომენტი მონახა და ამ მომენტებშიც ეძებდა ძალიან სამწუხაროა რომ თქვენ ამაში ხელი შეუწყვეთ მას რა რა სიტყვება გამაგებინეთ მაშინ ყველაფერს სიტყვება რა სიტყვება რომ აი ამას სიტყვება აი ამას სიტყვება რომ პოლიციის კონტროლზე ხარ აყვანილიო აა ეს მე ვუთხარი ციკას რომ პოლიციის კონტროლზე ხარ შენ არა დიაჭანტურია რომ უთხრა ეს აი მე ზუსტად ვიცი საუბრიშინა არსი და იქ არ ყოფილა რაღაცა გაფრთხილებაზე და რაღაცა მუხარაზე და ასეთ რაღაცებზე და რატომ მივიდა ეს გოგო შეშე არ ვიცი მე რატომ მივიდა იმიტომ რომ ციკ ანდღულაძე დღემდე ხოლოდ იმიტომ მუშაობდა ჩემთან სამსახურში რომ არის ნორმალური ჟურნალისტი თუმცა არ არის მორალურად კარგი ადამიანი კარგი ადამიანი ის გოგო არ არის ეს არაერთხელ გამოვლინა მან თავში თავი ძალიან ბევრჯერ მოუჩვენებია თავი უბრალოდ უმანკო სახით ტყუილების თქმაში არის გამორჩეული და ეს იყო ერთი გვირგვინი მისი ტყუილების სხვა არაფერი რა. მე ჩემი აზრი მაქვს, იმიტომ რომ ადამიანს ვიცნობ ორი წელი და სხვათა შორის ჩემამდე სანამ ჩემთან იმუშავდა სამი თვე სტაჟორად მუშაობდა მოამბეში. და შემდეგ დიდი თხოვნით უბრალოდ გადმოვიდა ჩვენ გადაცემაში და მაქსიმალურად უწყობდით ხელს. და იმ ჟურნალისტების მორალზე მითხარით, მაშინ დამახინჯებულ ფაქტებს რო გადმოსცემენ მოამბეში. მე ჩემი არჩევანი გავაკეთე, მე ვმუშაობ ალიონში. მე კიდე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ საინფორმაციო გამოშვებას არ უყურებ, ამიტომ შეფასებებს ვერ გავაკეთებ. და თუმცა ამახინჯებენ ეს ძალიან ცუდია. ეს არ მისწავლა. ინტერნეტით ვიგებ ინფორმაციას დღესდღეობით და თუ რამეს ვინმე ამახინჯებს, ეს ძალიან ცუდია. და მე საერთოდ იმას ვფიქრობ, რომ დღეს საქართველოში როგორ საერთოდ მიუკერძებელი ტელევიზია არ არსებობს და არ კონკრეტულად რომ მივდივართ საქმეზე, არავინ არაფერი არ იცის. კონკრეტულად საქმე-საქმეზე რომ მივდივარ, ცუდი რაღაცა რო ხდება პირველ არხზე, ის ყოველას წინს და არავინ არაფერი არ იცის. აი ეს არის უბედურება რა. არა. აი ეს არის. ნამდვილად ვიცი, არც არავის მოუხილებია. თქვენ მოგწონთ როგორც პირადად თქვენ საზოგადოებრივი არხის მუშაობა მოგწონთ? მაგას ვერ იცი. მე ჩემს გადაცემაში ვცდილობ რომ ყველაფერი კარგად გავაკეთო. არა, თქვენ თუ მოგწონთ საზოგადოებრივი არხის მუშაობა დღეს უნდა იქიდან გამომდინარე, როცა ციკას განცხადებას უსმინე, რომელიც თქვა რომ მომიჭრესო, აბსოლუტურად მთელი ტექსტი იყო გასული. არცერთ ტელევიზიას არ ჰქონდა 5-წუთიანი კომენტარი ციკა ანდღულაძის. და მე ისუათად ვარ საერთოდ ტელევიზიის მაყურებელი და ამიტომ ვერ განვში ახლა. ინფორმაცია შეგნებული არჩევანი გავაკეთე და ვიდეო ინტერნეტიდან. პირველი არხი საზოგადოებრივი არხის მუშაობა თქვენ თუ ვერ განსჯით საზოგადოებრივი